ჩემამდე წმინდა წერილი სწორად გაგება და ახსნა არავის შეეძლო. ეს დიდი საიდუმლო ღმერთმა მხოლოდ მე, ერთადერთს გამანდო და ხალხთან ჭეშმარიტების მქადაგებლად მომიწოდა. ეს სიტყვები ეკუთვნის კაცს, ურომლისოდაც იეღოველობა უბრალოდ ვერ იარსებებდა. ამასვე ქადაგებდა ყველა ერეტიკოსი, მაგალითისთვის გნოსტიკოსები, არიოზი, ვინც კი საკუთარ თავს ღვთის წინასწარმეტყველად წარმოაჩენდა. კაცი, რომელმაც დაწერა ბიბლიის განმარტებათა 7 ტომეული, იმის მიუხედავად რომ არ იცოდა არც ერთი ბიბლიური ენა, არ უსწავლია საღვთისმეტყველო სკოლაში, არ იცნობდა ფილოსოფიას და მხოლოდ 3 კლასის განათლება ჰქონდა მიღებული. თავის უვიცობას გაბედული რიხიანობით უკეთებდა კომპენსაციას. ჩარლზ რასელი თავის მიმდევრებს აშინებდა, რომ თუ რომელიმე მათგანი შეწყვეტდა მისი განმარტებების კითხვას და უშუალოდ ბიბლიის შესწავლას დაიწყებდა, აუცილებლად უმეცრების წყვდიათში მოექცეოდა და პირიქით, თუ კი ადამიანს ერთხელაც არ ექნებოდა წაკითხული წმინდა წერილი და მხოლოდ რასელის განმარტებებით იხელმძღვანელებდა, მარადიულ სინათლეში მოექცეოდა, რადგან ჭეშმარიტება, რომელსაც მე გავუწყებთ, გამოცხადებითა და სიზმრით არ მიმიღია. ეს ღმერთის ხმით მეუწყა, რომელიც თავად მოვისმინე. 1879 წელს მან დააარსა ჟურნალი სიონის საგუშაგო კოშკი და ქრისტეს მაცნე. ეს იყო პირველი ბეჭდური ორგანო იეღოვას მომავალი მოწმეების, რომლებსაც მაშინ ეს სახელი ჯერ კიდევ არ ეწოდებოდათ. უფრო მეტიც, თავად მათმა იდეოლოგმა არაფერი იცოდა ღვთის სახელის, იეღოვას შესახებ. ეს სახელი 1925 წლიდან ჩნდება, თუმცა კი მისი მიმდევრები საკუთარ თავს ხშირად ეწინააღმდეგებიან. იმავე ჟურნალში შეიძლება ამოიკითხოთ: ბიბლიის ღმერთი usახელო ან არ არის გადამწყვეტი, როგორ გამოვთქვამთ ღმერთის სახელს. ამავე დროს სხვა ნომერში ისმის მოწოდება. საგუშაგო კოშკის ძირითადი დანიშნულებაა მსოფლიოს წარუდგინოს ბიბლიის ღმერთის სახელი იეღოვა. მათი სწავლებით ღმერთის სახელი იეღოვა არის ერთადერთი სახელი ღვთისა, რომდა მიიჩნევენ, რომ ამ სახელს სხვა დანარჩენი რელიგიები და სარწმუნება არ ღებულობს. თუმცა არსებითად ძველი აღთქმის წიგნში სწორედ გადმოცემული არის სიტყვა იეღოვა, არა ასეთი სახით, როგორც დღევანდელ დღეს ასენი იეღოველები ხმარობენ, არამედ მაშინ იწერებოდა მხოლოდ თანხმოვანი ასოებით და ჩაწერილი არის ასეთ მხოლოდ ღ, რომელიც კონსონანტური დამწერლობისგან გამომდინარე არის. დანარჩენი ხმოვნები იწოდნენ მხოლოდ მათ, ვინც წაიკითხავდა, ვინც კითხულობდა რელიგიურ წიგნებს. და აქედან გამომდინარე ზუსტი გადმოცემა არ არის ცნობილი, თქვათ, როგორ იკითხებოდეს. თვითონ ბერძნულად ეს რო ნახოთ, ჩაწერილი არის და გადმოცემული არის, როგორც მე ვარ, რომელი ვარ, აი ასეთი სახით გადმოვიდა. ესე იგი, სიტყვა ღ, ესე იგი, რაც არის ძველი აღთქმის ებრაულად ჩაწერილი, გადმოტანილი არის, როგორც მე ვარ, რომელი ვარ. ესე იგი, ეს ნიშნავს მე ვარ არსი, მე ვარ მყოფი. ესე იგი, ყოველივეს არსი მე ვარ და ესე იგი, მარადის ვარ. ესე იგი, ეს ნიშნავს, რომ მას დასაწყისი არ აქვს, ისე როგორც ქმნადობას, ესე იგი შექმნილ სამყაროს, არამედ ის დროის მიღმა არის და ყოველივეს შემოქმედი თავად თვითონ არის. აი ამ სახელში, აი ამ სიტყვაში გადმოცემული არის უფლის ერთ-ერთი თვისება, ესე იგი მარადის მყოფობა. და ამიტომ თვითონ მოსეს მიერ ჩაწერა ხდებოდა იმდენად, რამდენადაც მას შეეძლო აღექვა უფალი. და ამიტომ ხდებოდა, ამიტომ მოხდა ასეთი სახით ჩაწერა. თუმცა სხვა ადგილებში უფლის სახელი, სხვა სახელებიც მოიხსენიება, როგორც არის ადონაი უფალი, ელშადია, საბაოთ უფალი, რომელიც ასევე ღვთის გარკვეულ მდგომარეობას გადმოსცემს. სახელწოდება იეღოვას მოწმეები ღვთის სიტყვას ეწინააღმდეგება, რადგან ერთადერთი სახელი, რომელიც ქრისტეს მიმდევრებს ჰქონდათ მიცემული, იყო ქრისტიანები. საქმე მოციქულთა აცხადებს, მთელ წელიწადს იკრიბებოდნენ ეკლესიაში და ასწავლიდნენ დიდძალ ხალხს. ანტიოქიაში მოწაფეები პირველად იწოდნენ ქრისტიანებად. სახელწოდება მოწმეები, როგორც ჩანს, იეღოველებმა აიღეს ძველი აღთქმიდან. ესაიას წინასწარმეტყველებაში ვკითხულობთ: თქვენ ხართ ჩემი მოწმენი, ამბობს უფალი და ჩემი მორჩილნი.
ძველ აღთქმაში მოწმეები წინასწარმეტყველებს ეწოდათ, რომლებიც ღვთის სახელით გადაგებდნენ. ცოტა ქვემოთ კი ვკითხულობთ, მოგაკვდინებთ უფალი და თავის მორჩილთ სხვა სახელს დაარქმევს. ეს წინასწარმეტყველება ახალ აღთქმაში აღსრულდა. ქრისტეს მიმდევრებს მისი მოწმეები, ანუ ქრისტიანები ეწოდათ. თავად მაცხოვარმაც მოციქულებს მოწმენი უწოდა, ოღონდ არა იეღოვასი, არამედ თავისი. ამის შესახებ თავად მაცხოვარიც ამბობს ერთ-ერთ მიმართვისას ებრაელებთან, როდესაც ეუბნევიან მას, რომ ვინ არის ის, ასეთი სიტყვებით პასუხობს, რომ მე ვიდრე აბრაამამდე ვარ, აი ესე ეტყვის, არ ეტყვის წასული ფორმით, რომ მე ვიყავ, არამედ ეტყვის მე ვარ, რომელიც ნიშნავს მე ვარ, რომელი ვარ. ესე იგი მაცხოვარმა სწორედ რაც მოსემ თქვა, რომ უფალი არის მარადისმყოფი, სწორედ მაცხოვარმა დაადასტურა, რომ სწორედ ის არის, რომელიც მოსეს ესაუბრებოდა. ვისაც ჰქონდა შეხება მოსესთან, აი სწორედ ის არის. სწორედ ქრისტიანობა განმარტავს და თავად მაცხოვარიც ადასტურებს, რომ ქრისტიანობა არის სწორედ ჭეშმარიტი სწავლება, რაც მასში არის დაცული, არის შეუმცდარი სწავლება. ასე რომ ქრისტიანები არათუ უარყოფთ ღვთის სახელს, ან რამეს ვამატებთ, ან ვაკლებთ, არამედ პირიქით სწორედ ჩვენ ვინახავთ, ჩვენ გადმოვცემთ ადამიანებს სწორ სწავლებას და აუცილებელი არის, რომ ეს ჩვენი ადამიანები, ეკლესიის წევრნი, ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები, რომლებიც მთავარ მდგომარეობაში იყვნენ, შეიყვანეს გარკვეულმა სწავლებებმა, დაუბრუნდნენ თავის წიაღს და მიიღონ ის სწავლება, რაც არის სწორი სწავლება, რაც არის ჭეშმარიტი სწავლება. საუკუნე ნახევრის შემდეგ იმდენად ძირფესვიანია განსხვავება რასელის სწავლებასა და მისი უშუალო მემკვიდრეების მიერ დღევანდელ დღემდე მოტანილ სახეშეცვლილ სწავლებათა შორის, რომ ბუნებრივად ჩნდება კითხვა. ხომ არ არის ამ შეუსაბამობის მიზეზი ის, რომ მისი ყოველი მემკვიდრე სექტას მართავდა აბსოლუტური ძალაუფლებით, რითაც მას თავისი პირადული აზროვნების კვალი დაატყო. ამიტომაც სექტის პრეზიდენტთა რაოდენობის შესაბამისად იეღოვას მოწმეთა საზოგადოების განვითარებაში 4 ეტაპი გამოიყოფა. რასელის, რუტერფორდის, კრონის და ფრენცის. თითოეული იდეოლოგის მხრიდან გამოთქმულ დიდ განსხვავებებზე, რაც შეეხება ჯვრის მნიშვნელობას, მეორედ მოსulis ჟამს, მკვდრეთით აღდგომასა და ასე შემდეგ ჩვენ მომდევნო სიუჟეტებში ვისაუბრებთ. აქ დავძენთ, რომ დიდი შეუსაბამობის გასამართლებლად 1957 წელს საგუშაგო კოშკმა ამგვარი რამ დაბეჭდა. ორგანიზაცია მისდევს იმ შეხედულებებს, რომლებიც შემდგომ შეიძლება შეიცვალოს. რადგან არც ერთი სხვა ორგანიზაცია არ იჩენს ისეთ მოქნილობას, რომ შეცვალოს თავისი შეხედულება და ფეხი აუწყოს ცვალებად დროს. თუ სიცოცხლეში რასელს ერთგულ და კეთილგონიერ მსახურად, ლაოდიკიის ანგელოზად ქრისტიანული ეკლესიის უკანასკნელ მაცნედ მიიჩნევდნენ, დღეს მის მიერ დაარსებული საზოგადოების წევრები აცხადებენ, რომ მხოლოდ მათი ორგანიზაციის მიერ განმარტებული საღვთო წერილია ღვთივსულიერი. რასელთა განცხადებით, რომ მხოლოდ მათ მიერ განმარტებული წიგნებით შეიძლება სახარებისა და ბიბლიური ტექსტების სწორად გაგება არის თავიდანვე მცდარი, იმიტომ რომ მაშინ გამოდის, რომ 19 საუკუნოვანი პერიოდი, რომელიც მოციქულთა პერიოდიდან იწყება, მთლიანად უნდა იქნეს უარყოფილი. რაც იმას ნიშნავს, რომ იმ პერიოდში, როდესაც მაცხოვარი მოღვაწეობდა, მათი მოციქულები, მისი მოციქულები, რომლებიც მასთან ერთად ცხოვრობდნენ, შემდგომ სულიწმინდის გარდამოსვლაზე იწყებენ სახარების წერას, ასევე ეპისტოლეთა წერას, რომელიც არის განმარტებები. უკვე ეს არის სხვათათვის გასაგებად მიწოდებული ტექსტები, რათა გაიგო თუ რა მოხდა მაცხოვრის განკაცების მიერ, როგორ მოხდა ადამიანის გამოხსნა. თუ როგორ მოღვაწეობდა ის, რას ასწავლიდა, აი სწორედ მათ მეშვეობით იქნა ეს დაწერილი. შემდგომში სხვა მამათა მიერ სულიწმინდის მეშვეობით ხდებოდა განმარტება, რათა უფრო გასაგები გამხდარიყო. შემდგომ 7 მსოფლიო კრება ჩატარდა ამის შესახებ, რომ უამრავ ტექსტს მოიცავს დოგმატური ღვთისმეტყველებისას და ასევე დღევანდელ დღემდე სულიწმინდის მეუხებით ხდება განმარტება სახარებისა, რადგან ადამიანს უფრო შორდება მაცხოვრის ცხოვრების, მიწერ ცხოვრების პერიოდს, მით უფრო მეტად უჭირს მისი აღქმა
ამიტომ უფრო მეტად და მეტად გამარტება, უფრო მეტი სიცხადის შეტანა საჭიროებს. ამიტომ დღევანდელ დღესაც ხადაგებს ეკლესია სულიწმინდის მეოხებით. ამიტომ უნდა ჩავთვალოთ, რომ მაშინ ეს ყველაფერი არის მიუღებელი და მე-19 საუკუნის ბოლოს ერთი ადამიანის ნააზრევის გამო, მისი შეხედულებების გამო მთლიანად უნდა უარყოთ ეს და მივიღოთ მხოლოდ მისი ნააზრევი, რაც აბსოლუტურად ცდარი არის. განა შეიძლება ისეთი მოსაზრებების დაჯერება, ცხოვრებაში გატარება და მათთვის თავგანწირვა, რომლებიც შემდეგ უარყოფილი იქნება. შესაძლებელია განა მარადიული ჭეშმარიტება იცვლებოდეს. სხვათა შორის რასელის სწავლების აქტიურ პროპაგანდას ეწეოდა მისი მეუღლე, რომელმაც ქმარს სულ რამდენიმე წელში სიცოცხლეშივე უწოდა ორგული და არაკეთილგონიერი მსახური, როდესაც სასამართლომ ოჯახური დავა მის სასარგებლოდ გადაწყვიტა. თავად სექტის დამაარსებელს კი ამგვარი ბრალდება წაუყენა, უაზრო თავმოყარეობა, ტირანიისკენ ლტოლვა და უღირსი ქცევა ქალებთან. მოგვიანებით გამოაშკარავდა რასელის ბინძური მაქინაციებიც სასწაულმოქმედ ხორბალთან დაკავშირებით, რომელმაც მას სოლიდური შემოსავალი მოუტანა. გასული საუკუნეების 50-იან წლებში სექტის ლიდერად ნათან კრონის ყოფნის პერიოდში ინგლისურ ენაზე ბიბლიის ახალი თარგმანი შეიქმნა. თარგმნელთა ვინაობა მკაცრადაა გასაიდუმლოებული და ეგრეთ წოდებულ ახალ თარგმანში იეჰოვას მოძღვრების სასარგებლოდ მრავალი ადგილია შეცვლილი. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ მანამდე არც ერთი ქრისტიანული საზოგადოება არ გაკადნიერებულა, შეეცვალა წმინდა წერილი, რადგან ყველას ჰქონდა შიში იოანეს გამოცხადებაში გამოთქმული შემდეგი სიტყვებისა. მე ვმოწმობ ყველას მიმართ, ვინც ისმეს ამ წიგნის წინასწარმეტყველების სიტყვებს. თუ ვინმე რაიმეს დაურთავს მას, ღმერთი დაურთავს მას წყლულებს, რომელიც წერია ამ წიგნში. თუ ვინმე რაიმეს მოაკლებს მისი წინასწარმეტყველების სიტყვებს, ღმერთი მოაკლებს მის წილს, სიცოცხლის ხისას და წმინდა ქალაქისას. ბიბლიური ტექსტები, წიგნები, რომელიც შემონახული არის, თავიდანვე ხდებოდა განსაკუთრებული ყურადღებით მათი შერჩევა, რადგან არ მომხდარიყო ადამიანთა ნააზრების მოწოდება სხვათათვის როგორც ღვთის სიტყვის მოწოდება. ამიტომ თავიდან როდესაც იწერებოდა წიგნები, თქვა ძველი აღთქმის წიგნებში არის ესეთი წიგნები, რომლებიც ითვლება, რომ ეს არის ადამიანის ნააზრევი და არა თქვა ღვთივგაბრძნობილი, ღვთივსულიერი წიგნი და ანათქვამი. ეს თქვა ასეთი არის თქვა ეკლესიასთან და გარდა ამისა არის ესეთი წიგნები, რომელიც არ არის შესული ბიბლიაში. თქვა ასეთი არის მოსეს ცხოვრება და კიდევ სხვა წიგნები, რომლებიც შემორჩენილი არის, გამოცემული არის, მაგრამ ბიბლიაში არ არის შეტანილი. იმის გამო, რომ იქ ჩამატებული იქნა გარკვეული ადამიანების აზრები, ან საერთოდ სხვათა მიერ იყო დაწერილი და მიწერილი იყო ამა თუ იმ პიროვნებას, რაც იწვევდა გარკვეულ გაუკუღმართებას, არასწორ მოქმედებას, არასწორ გააზრებას და აქედან გამომდინარე რელიგიური ადამიანისთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია სწორედ ღვთის სიტყვის მიღება, ღვთის სიტყვის გააზრება და მისი აღქმა და არა თქვა რომელიმე ადამიანის ნააზრევი. ასევე ახალი აღთქმის წიგნებშიც არის ასევე გარდა იმ 4 სახარებისა არის აპოკრიფული სახარებები, არის ნიკოდიმოსის სახარება, არის მარიამის სახარება, რომელიც არ არის შესული ამ წიგნებში, ძირითად წიგნებში, მაგრამ შენახული არის ის და გამოცემული, ისევე ქართულადაც არის ეს ყველაფერი გამოცემული, მაგრამ არ არის ძირითად გამოყენებაში, რადგან იქაც ჩარეული არის სხვადასხვა ადამიანთები რაღაც გარკვეული ჩამატებები არის და ის გამოც მას იგი აზრს კარგავს შემდგომ. ამიტომ ასეთ წიგნებთან ყველა წიგნთან მიმართებაში ეკლესიას ჰქონდა განსაკუთრებული დამოკიდებულება. ეს ნუსხები არსებობს თავიდანვე, თუ რომელი წიგნი ვისი მიერ იყო დაწერილი, შემდგომში შედარებული არის ეს წიგნები, ტექსტები, რომ არ მომხდარიყო რაღაც გარკვეული შეცდომები და არ მომხდარიყო დარღვევა სწავლებისა. და დღევანდელ დღეს თუ ახლა ვინმე ცდილობს, რომ ეს ტექსტები შეცვალოს თარგმანებისას და თავის სწავლებას მოარგოს, ეს ფაქტიურად არის ღვთის შეურაცხყოფა, მთლიანად დარღვევა სწავლებისა, მოკლება ღვთის მადლისა, რომელიც შემდგომში მიიღებს აუცილებლად სიმახიჯის ფორმას და ჩამოყალიბდება რაც გარკვეული არასწორი სწავლება, რაც თავისთავად მადლს მოკლება არის და ამ შემდგომ უკვე თვითონ შედეგიც არის მადლს მოკლებულება. ამიტომ ეკლესია ცდილობს ბოლომდე იღწვის, რათა ყველა ადამიანი შეინარჩუნოს ეკლესიის წიაღში, დააბრუნოს ეკლესიის წიაღში, მიიყვანოს უფალთა, რათა მის გარეშე, სწორედ ეკლესიის მეშვეობით არის აქამდე მოღწეული ყველა ეს წიგნი და ის დღემდე იბრძვის იმისთვის, რომ ყველა ადამიანი დაუბრუნოს უფალს.
საუბარი იეღოვას მოწმეების სარწმუნოებრივი სწავლების შესახებ საკმაოდ რთულია, რადგან ის მუდმივად იცვლება. სექტის არსებობის 140 წლის განმავლობაში მისი სარწმუნოებრივი სწავლება რამდენჯერმე ძირფესვიანად შეიცვალა. თავისუფლად შეიძლება ითქვას, რომ იეღოველების სწავლების ყველაზე მდგრადი მახასიათებელი მისი არამდგრადობაა. თავის დროზე თავად სექტის დამაარსებელს ჩარლზ რასელს მიაჩნდა, რომ ძეხვთვისა გაიკრა ჯვარზე, ამიტომ ჯვარს თავის ჟურნალებშიც გამოსახავდნენ, მაგრამ უკვე მეორე პრეზიდენტი რუტერფორდი თავის წიგნში ნუგეშისცემა ადამიანებისა წერს. ჯვარი ეს სატანის მაცდური მზაკვრობაა. ჯვრის სიძულვილს იეღოველები ასეთი არგუმენტით ასაბუთებენ. ღმერთს არ შეიძლება მოსწონდეს ის იარაღი, რომელზედაც მისი ძე მოკლეს. თუ კაცს შვილს დანით მოუკლავენ, იგი დანას როგორც სიწმინდეს გულზე არ დაიკიდებს და არ ეთაყვანება. ასევეა მათი აზრით ჯვარიც. იარაღი, რომელზედაც იესო გააკრეს, სულაც არ არის თაყვანსაცემი. მას ზიზღით უნდა ვუყურებდეთ. მასთან დაკავშირებით თუ რატომ სცემენ ქრისტიანები თაყვანს ჯვარს, რომ ჩვენთვის ჯვარი არის სწორედ თაყვანისცემის საგანი, იმიტომ რომ მასზე მოხდა ადამიანის ცოდვის დამშვალვა. ესე იგი მაცხოვარმა თავისი მოქმედებით, თავისი ნებით, უსაზღვრო სიყვარულით კაცთათვის და მან იცოდა, რომ მას ჯვარს აწმობდნენ, მაგრამ ეს ნაბიჯი მიზანმიმართულად გადადგა. როგორც ჩვენ გამოუტანეთ განაჩენი მაცხოვარს და დავსაჯეთ უფალი, სწორედ მისი მეშვეობითვე გვაცხოვნა ჩვენ. ესე იგი, ჯვარზე მოხდა ადამიანის ბუნების ესე იგი სიკვდილის დამშვალვა და ამით დაასრულა კიდევაც ჯვარზე ადამიანის სიკვდილი და განაღო-კარი მარადეული ყოფის. ამიტომ ჯვარი არა დამარცხების და შეურაცხყოფის საგანი, არამედ გამარჯვების, ძლევამოსილების, მადლმოსილების, მარადეული ცხოვრების მონიჭების და კარიბჭე არის სათასასუფევლის. ამიტომ ხდება თაყვანისცემა ჯვრისა ქრისტიანთა მიმართ, რადგან სწორედ მისი მეშვეობით მოხდა ადამიანის ბუნების გამოსყიდვა და მასზე მოხდა ეს. ამიტომ არის ეს ძალმოსილი, ძლევამოსილი ჯვარი დღევანდელ დღესაც ყველა ლიტურგიულ მსახურებაში გამოიყენება ჯვრის მოქმედება, ან ჯვრის დასახვა, რომელსაც იმხელა ძალა აქვს, რომ ყველა საიდუმლო აღსრულების ჟამს ხდება მისი ძალმოსილებით ამა თუ იმ მსახურების ჩატარება და საიდუმლო მსახურების აღსრულება. ესეთი ძალა აქვს ჯვარს. იეღოველთა ერთი ნაწილი ამტკიცებს, რომ იესო ქრისტე დასაჯეს არა ჯვარზე, არამედ ვერტიკალურ სვეტზე, ანუ ბოძზე. ამ ორი ურთიერთსაწინააღმდეგო არგუმენტიდან კარგად ჩანს, რომ იეღოვას მოწმეებს ქრისტეს ჯვართან დაკავშირებით ერთიანი ჩამოყალიბებული სწავლება არ გააჩნიათ. ამიტომაც 1931 წლის 15 ოქტომბრის ნომრიდან მოყოლებული საგუშაგო კოშკის ყდიდან გაქრა ჯვრისა და გვირგვინის გამოსახულება. რამდენიმე წლის შემდეგ იეღოვას ერმა პირველად გაიგო იმის შესახებ, რომ იესო ქრისტე თურმე არ მომკვდარა ინგლისური 100 თვის მსგავს ჯვარზე. 1936 წლის 31 იანვარს პრეზიდენტმა რუტერფორდმა წარადგინა ახალი წიგნი რიჩეს საუნჯენი. კერძოდ ის წერდა: იესო არ აცვეს ხის ჯვარზე, რომელიც წარმოდგენილია მრავალ ხატსა და ფერწერულ ტილოზე. იესო აცვეს მილურსმნული. ამის შემდეგ საგუშაგო კოშკის გამოცემებში ჯვარს შეურაცხყოფენ. მას წარმართულ სიმბოლოს უწოდებენ, რაც მათ ბოძს უფრო შეეფერება. საინტერესოა, რატომ აქვთ სექტის წევრებს ამხელა სიძულვილი ქრისტეს ჯვრის მიმართ. ამ კითხვას ხომ კარგახანია პასუხი გასცა პავლე მოციქულმა. რამე თუ სიტყვაი იგი ჰუარისაი წარწყმედულთა მათთვის სიცოფე არს, ხოლო ჩვენ ცხოვრებულთა ამათთვის ძალ ღმრთისა არს. თავად ჯვრის შესახებ სახარებაში რომ ნახოთ, ძალიან ბევრ ადგილას არის მოტანილი რომ მაცხოვარი აწვეს ჯვარს და არა თქვათ ბოძზე. იმიტომ რომ ყველა სახარებაში, 4-ვე სახარებაში, ბოლო თავებში არის აღწერილი თუ მაცხოვარს როგორ გამოუტანეს განაჩენი და შემდგომ როგორ მოხდა მისი ჯვარცმა. მათე სახარების 27 თავიდან თქვათ, ესე არის, რომ სულ არის მოწოდება, რომ ეკითხება ის ებრაელებს, რომ
თქვენი მეუფე ჯვარს ვაცვამე და პასუხობენ რომ ჯვარსაცო ისე შემდგომში სიმონ კვერინელი შეხვდება მას და მის წერია პირდაპირ რომ მისი ჯვარი მას მოკიდეს და მან აიტანა ეს გოლგოთამდე და ასე შემდგომ და სხვა ადგილებშიც რომ სამი ჯვარი აღმართეს და ესე იგი მათ შორის მაცხოვარი შუაში აწვეს ჯვარს და ასე შემდგომ ხოლო ძელი იმიტომ არის ნახსენები რომ ეს ბუნება არის გადმოცემული თუ რა მასალისგან იყო ეს ჯვარი დამზადებული სხვა ენებშიც თქვა რუსულში არ არის მოხსენებული რომ ეს ხე ეს სტოლბ არ არის როგორც ბუძად ნაწილი რომ დრევაა ნახმარი რომელიც ნიშნავს რომ ხისა იყო ეს ჯვარი ამიტომ მაცხოვრის წამება მოხდა ჯვარზე და ეს ცნობილი არის სხვა ისტორიულ წიგნებშიც რომ ნახოთ ეს რომაელთა ერთ-ერთი სახე იყო სასჯელისა დასჯისა და ჯვარზე აცხოვდნენ მანამდე საუკუნეების მანძილზე ეს მათი მეთოდი იყო ადამიანის დასჯისა იეღოველებისთვის იესო ქრისტე ღმერთის ერთგვარ უზენაეს ქმნილებას წარმოადგენს. ისინი აცხადებენ, პირველი სულიერი პიროვნება, რომელიც ღმერთმა შექმნა, მისთვის თითქოს და პირმშოთზეა. ამ არსებას თავიდან თურმე ლოგოსი ერქვა. მერე ის მიქაელ ზეციურ ძალთა მხედართმთავრის სახელით გახდა ცნობილი, ხოლო შემდეგ დროებით ადამიანი გახდა. ბუნებრივია ის არასდროს ყოფილა და ვერც იქნებოდა ღმერთი, რადგან ადამიანის გამოსყიდვა მხოლოდ ადამიანს შეეძლო. სამაგიეროდ ღმერთს ის ძალიან უყვარს და გამოიყენებს მას ბოროტი ადამიანების წარსაწყმედად და დამჯერი ადამიანების საცხოვნებლად. როდესაც მაცხოვრისგან ხდება გამოხსნა ადამიანის ბუნებისა, მასში არა შერევა ხდება ბუნებისა ადამიანისა და ღმერთის, არამედ ორი ბუნების ერთ პიროვნებაში განხორციელება არის ეს. ესე იგი, იყო მაცხოვარი იყო როგორც ღმერთი, ისე ადამიანი ბუნებით. ორი ბუნება იყო, ამიტომ ის შეურევნელად შეერევნელობა ასე არის გადმოცემული, ესე იგი მისი მეშვეობით სწორედ მოხდა ადამიანის მის პიროვნებაში მოხდა ადამიანის ბუნების გამოხსნა და ჩვენთვის სწორედ ეს არის მოტანილი, აი ასეთი სახით შეიძლებოდა ადამიანი ცხონებულიყო. ადამიანს რომ შეძლებოდა თავისივე თავის გამოხსნა, მაშინ განკაცება არც მოხდებოდა, ვერც ანგელოზები ვერ გამოიხსნდნენ ადამიანს, რადგან მასშიც იყო საშუალება იმისა, რომ დაცემულიყვნენ და ვიცით, რომ არიან დაცემული ანგელოზები, არამედ მხოლოდ და მხოლოდ ღმერთს, რომელშიც არ არსებობს არანაირი საშუალება დაცემისა, სწორედ მისი განხორციელებით, მისი განკაცებით მოხდა ადამიანის ბუნების გამოხსნა. ისევე როგორც ნათელი, მზის ნათელი წყალს, როდესაც ეცემა და გაათბობს და გაანათლებს ნათელს მოფენს წყალს, მაგრამ არაფრით ნათელი არ გადადის წყლის ბუნებაში და არც წყალი ნათლის ბუნებაში. ორივე თავის მდგომარეობაში ჩემაა, თუმცა ის ნათელს მოფენს მას და გაათბობს, აი ასევე მოხდა მაცხოვრის მიერ ადამიანის ბუნების გამოსყიდვა. ჩვენი დღევანდელი სიუჟეტის მიზანია თქვენ წინაშე გამოვიტანოთ იეღოვას მოწმეთა სწავლების დარღვევები იესო ქრისტეს ღმერთობის თაობაზე და წმინდა წერილზე დაყრდნობით ვუპასუხოთ დედა ეკლესიას მოწყვეტილ შვილებს. მათი მტკიცებით იესო ქრისტე განკაცებამდე სულიერ პიროვნებად იყო შექმნილი, ზუსტად ისე როგორც ანგელოზები. შექმნამდე ანგელოზები და იესო არ არსებობდნენ. მხოლოდ იეღოვაა ყოვლისშემძლე ღმერთი და უშუალოდ მან შექმნა განკაცებული იესო. იესოს და დასაწყისი და არასდროს შეეძლო ყოფილიყო მარადისობაში ღვთის თანასწორი სიძლიერის. ის ჭეშმარიტად ღვთის ძე იყო და არა ღმერთი. იესო არასოდეს ფიქრობდა, რომ თავად იყო ღმერთი. მას როგორც ღმერთის მიერ შექმნილს მეორე ადგილი უკავია დროში, სიძლიერესა და შემეცნებაში. მას არ ჰქონდა სრული შემეცნება და არც არასდროს განუცხადებია, რომ ღმერთი იყო. ღმერთი თავისი ბუნებით არის სრულყოფილი. ის თვითკმარი არის, არაფერი არ ჭირდება. ყოველად სრული არის, მაგრამ თუ კი ასე ჩავთვლით, რომ ის როდესღაც რამე თვისება არ ქონდა და შემდგომში იძინა, ეს იმას ნიშნავს, რომ ესე იგი მის ღმერთობაზე უკვე საუბარი აღარ შეიძლება. ესე როგორც თქვათ, თუ კი ის როდესღაც არ იყო მამა და ის მერე შეიძინა ეს თვისება, მაშინ გამოდის, რომ ის არ ყოფილა სულქმნილი. არამედ რაღაც პერიოდის შემდგომ გამხდარა ის მამა. ამიტომ როდესაც ითქმება მამობა, იქვე აუცილებლად უნდა იყოს ძეც. იმიტომ რომ თუ კი ძე შემდგომში, როგორც თქვით,
იქმნა და როგორც ეს იეღოველები ამბობენ, მაშინ გამოდის რომ მამობასაც შემდგომში შეუძენია მამობა. და აქედან გამომდინარე ის მის ღმერთობაზე უკვე საუბარი აღარ შეიძლება. ის მარადის იყო მამა და მარადის იყო ძეც, იმიტომ რომ ძის და მამობის ეს ტერმინი იმიტომ არის გამოთქმული ასე რომ მათ ერთ ბუნებაზე მეტყველებს. ოღონდ მარადის შობა არის ეს არა თქვა დროში შობა როგორც ადამიანს და შორის არის ეს, როდესაც არის მამა და როდესაც შემდგომში მას ეყოლებაშვილი, არამედ მარადის არის მამა და მარადის არის ძე. ეს შობილობა სწორედ ნიშნავს მათი ბუნების ერთარსობას, რომ მამა და ძე ერთი ბუნებისანი არიან, ორივენი მარადის არიან, ორივენი ღმერთნი არიან, ორივენი სულქმნელი არიან. ვნახოთ ამის პასუხად რას გვასწავლის წმინდა წერილი. იესო ქრისტე არ არის ქმნილება, იგი თავად არის ყოველივე შემოქმედი. იგი როგორც მამა დაუსაბამო და მარადიულია. იესო ქრისტე მამა ღმერთის თანასწორია. დედამიწაზე ღმერთის გამოჩენა ძველ აღთქმაში წმინდა ესაიამ იწინასწარმეტყველა. აჰა მოვალს უფალი ღმერთი ძლიერებით და იხელმწიფებს მისი მკლავი როგორც მწყემსი. დამწყემსავს ის თავის ფარას, საკუთარი მკლავით მოუყრის თავს კრავებს და თავისი უბით წაიყვანს და დედაცხვარს წინ გაუძღვება. მაცხოვარი ჩვენი იესო ქრისტე ძველი აღთქმის ამ წინასწარმეტყველების თავის თავზე აღსრულებას აცხადებს. მე ვარ მწყემსი კეთილი, როგორც მიცნობიეს მე მამა, ასევე ვიცნობ მეც მამას და დავდებ ჩემს სულს ცხოვრებისთვის. მე თავად დავმწყემსავ ჩემს ცხვარს და თავად დავაბინავებ, ამბობს უფალი ღმერთი. როგორც ვხედავთ ამ მუხლებით, იესო ქრისტე თავის ღმერთობას აცხადებს. ძველი აღთქმის წიგნებში მრავალი გზის არის ნათქვამი ეს, ასევე შეიძლება მოვიტანოთ დავით მეფსალმონის სიტყვები, სადაც ამბობს, რომ თქვა უფალმან უფალსა ჩემსა დარჯეთ მარჯვენ ჩემის, ესე იგი აქ პირდაპირაა ნათქვამი, რომ ერთმა მეორეს თქვა, ესე იგი აქ ორზე პირდაპირ მამას და ძეს პირდაპირ აჩვენებს. ამიტომ ძე როგორც ასეთი არა ქმნილი არის, არამედ ერთ არსი არის მამისა. ის ისეთივე ღმერთია, როგორც მამა ღმერთი. ამიტომ იმის თქმა, რომ ეს როდესღაც არ იყო ღმერთი, ის ქმნილი არის, როგორც იეღოველები ამბობენ, ეს არის ძალიან დიდი შეცდომა. ესაიამ ქალწულისგან ღმერთის გაჩენა იწინასწარმეტყველა, რაც ახალ აღთქმაში აღსრულდა კიდეც. აჰა მუცლად იღებს ქალწული და შობს ძეს და უწოდებენ სახელად ემანუელს, რაც თარგმანებით ნიშნავს ჩვენთან არის ღმერთი. იესო ქრისტე მამის თანასწორობის შესახებ აცხადებს. მე და მამა ერთნი ვართ. წმინდა იოანე მახარებელთან ვკითხულობთ, მით უფრო ცდილობდნენ იუდეველნი მოეკლათ იესო, ვინაიდან არა მარტო არ ღვევდა შაბათს, არამედ თავის მამად იტყოდა ღმერთს და ღმერთს უტოლებდა თავს. მოყვანილი მუხლებიდან ჩანს, რომ იესო ქრისტე ღმერთს უტოლებდა თავს. როგორც წმინდა წერილიდან ვიცით, ნათლის ანგელოზი უფალმა მხოლოდ იმ მიზეზით გადმოაგდო ციდან, რომ მან ბუნებით არაღმერთმა ღმერთობა მოინდომა. თუკი იესო ქრისტე არ იყო ჭეშმარიტად ღმერთი და ისე მოინდომა ღმერთობა, მაშინ იეღოველთა სწავლებით გამოდის, რომ მაცხოვარი დაცემული ანგელოზის სწორი ყოფილა.